Nu dați mă ca ci meci de mucă. Beveri care o luțați că o de țară mințași. Armenia de vă ce ეს 85 წლის შუამდგომარე დედა ციალა ბასილაძეა. ქალი, რომლის შვილი სადისტური მკვლელობის ამბავმაც 22 მარტს მთელი ქვეყანა აალაპარაკა. 64 წლის რამაზ ბასილაძე მუხიანში საკუთარ სადარბაზოში დაანაწევრეს. ჯერ დანით 15 ჯრილობა მიაყენეს, შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით ლიფტის კაბინაში შეაგდეს და ცეცხლი წაუკიდეს. Da, să rădă, ce vin. Nu e nargă, სადისტური მკვლელობა მუხიანში მესამე მიკრორაიონში ამ კორპუსში 22 მარტს დილით მოხდა. Იმ დღეს მრავალბინიანი კორპუსის მაცხოვრებლების ნაწილი სამსახურში წასასვლელად ემზადებოდა. Გარეთ გამოსულებმა კი სადარბაზოში ჯერ კვამლი შეამჩნიეს, შემდეგ კი აღმოაჩინეს, რომ არც ლიფტი მუშაობდა. ლიფტი რომ ნახე, დრო ჩავიხედე რა, ნუ შახტა ეს ცეცხლი. Კვამლი იყო. Კვამლი იყო ზემოთ, იმიტომ რომ ლიფტი მაღლა იდგა. Ეს ილია გაბრუნდაშვილია, ლიფტიორი, რომელიც ამავე სადარბაზოში ცხოვრობს. გაბრუნდაშვილს მეზობლებმა მაშინ დაურეკეს, როდესაც აღმოაჩინეს, რომ ლიფტი არ მუშაობდა. Ადგილზე მისულს კი კაბინა უკვე დამწვარი დახვდა. ამიტომ სამაშველო სამსახური გამოიძახა. მიუქსეზე იდგა ლიფტი და რომ მივედი კარების გაღება სადე ვერ გავაღი კარები რა. Turce scoți sali gamuri. Ce-am uit? De greu, da, vreau să am o șură și la mereu. Pentru că este situația, arată ce scriu bine, a lipsa. Schi cineva mă uit de tcoda. Și gnitari vin meu, da, metke arwitz. Mitorul virgava e care biru. Vina haran. Ერთი შეხედვით ეს უბედურ შემთხვევას გავდა. Კვლელს ყველაფერი წინასწარ ჰქონდა გათვლილი. Თუმცა განგაში მაშველებმა მაშინ გამოაცხადეს, როდესაც ცხედარზე დანით მიყენებული ჭრილობები შეამჩნიეს და კრიმინალურ პოლიციაში დარეკეს. Მოვიდნენ და უკვე რომ იმათ მარო ჩააქრეს რა, მე დამიკაკუნის კარებზე რომ ლიტის გათიშვა გვინდაო რა და თუ შეგიძლია რომ გათიშონ, კი ბატონო, არ არის პრობლემა, გამოვიდით და მე უკვე მე ნახე რა, რომ იქ სართულზე გამოსენებული ყავდა. დაინახეთ ცხედარი უკვე. მე უკვე დამინახე ხო თავი. დამწვარი იყო ბატონოილი. კი, დამწვარი. ბატონოილი, მანამდე თქვენ იგივე კორპუსში ცხოვრობთ. ხმაური, ჩხუბი, რამე არ დაგინახავთ? არა, ზოგადად. კაროჩი, მაგურ ადამიანს საერთოდ არაფერი არ ქონია რა. გარდა იმისა, რომ თქვა დამარჯობა ნახვამც რა. აი კონფლიქტი რო ქონოდა თან რამე ისეთი გამორიცხული. Სადისტური მკვლელობის ადგილი რამდენიმე წუთში პოლიციის ალყაში მოექცა. სამართალდამცველებმა სავარაუდოდ დამნაშავის დასადგენად მტკიცებულებების შეგროვება დაიწყეს. მკვლელობის სავარაუდო დროდ პოლიციამ დილის 9 საათი დაასახელა, რადგან მოწმეებმა ჩვენებებში თქვეს, რომ 10 წუთით ადრე ლიფტი მუშაობდა და იქ ცხედარი არ უნახავთ. Რომელიცა მეზობელი არის გამოსული 9:20 წუთზე არის ჩამოსული ლიფტით. Და თქვენ რომელ საათზე გამოიძახეთ სახანძრო? 9 საკვირ და 10 წუთი რა. მე რო დამირეკა მეზობელმა, ხო? მანამ გავედი, მანამ ეს ლიფტის ამბავი ნახე, ან რამდენი ხანი დავკარგე 5 წუთი. ხო. და დავრეკე ეგრე. ანუ სადღაც 10 წუთშია მომხდარი ეს საზარალი მკვლელობა? Am ჩვენებებით დამნაშავეთა წრე შემჭიდროვდა, თუმცა პოლიცია ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ როდესაც საგამოძიებო მოქმედებებს ატარებდნენ და ადგილზე მტკიცებულებებს ეძებდნენ, მკვლელი იქვე ეზოში იდგა და მათ მოქმედებებს აკვირდებოდა. მკვლელობაში ბრალდებული 39 წლის ემინ ალიევი აღმოჩნდა. Კაცი, რომელმაც სადისტური მკვლელობა რამდენიმე საათში აღიარა, მოკლული რამაზ ბასილაძის კარის მეზობელი აღმოჩნდა. Მოკლულმა ბინა ამ კორპუსში რამდენიმე წლის წინ იქირავა, დაკავებული კი წლებია ოჯახთან ერთად აქ ცხოვრობს. მათი კონფლიქტის შესახებ არასდროს არაფერი გვსმენია, ხმაური არ გაგვიგია არც 22 მარტს დილით, როდესაც მკვლელობა მოხდა. Ყველა შოკირებულია, ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ასეთ სისასტიკეს ემინი ჩაიდენდა. მათი კონფლიქტის შესახებ არავინ არაფერი ვიცოდით, არც მოკლული და არც დაკავებული კონფლიქტური ადამიანები არ იყვნენ, მთელი უბანი მომხდარის გამო გაოცებულია.
Emin Aliyevis mier, polițistul მიცემული ჩვენება სრული მოულოდნელობა აღმოჩნდა. 39 წლის კაცმა ბასილაძის მკვლელობა განყოფილებაში შესვლისთანავე აღიარა. Დეტალურად მოყვა, როგორ მიაყენა ჭრილობები დანით 64 წლის მამაკაცს და როგორ დაწვა ის ლიფტის კაბინაში ბენზინით. Ჩვენს შორის დილით დაპირისპირება მოხდა. Ამიტომ მე სახლიდან ავიღე დანა და ბენზინით სავსე ბოთლი. Გავედი სადარბაზოში და დავინახე რომ რამაზი ლიფტში შევიდა. Მე კიბეებით ჩავირბინე და ლიფტს პირველ სართულზე ჩავასწარი. Როდესაც კარი გაიღო რამაზ დანით მივაყენე ჭრილობები. Ის მაშინვე ჩაიკეცა ისე რომ წინააღმდეგობაც კი არ გაუწევია. Როდესაც წაიქცა მივასხი ბენზინი ბოთლით და სანთებელას გამოყენებით მოვუკიდე ცეცხლი. Შემდეგ ლიფტის ღილაკს მივაჭირე ხელი და წამოვედი სახლში. Მკვლელობის დროს მე ხელის მტევანი დამიზიანდა ამიტომ დავიბანე ხელებიც. Sadisturi მკვლელობის მოტივად ბრალდებულმა ფსიქოლოგიური ზეწოლა დაასახელა. Ალიევი ირწმუნება, რომ მეზობელი მას წლების განმავლობაში ამცირებდა. Დაკავებული ამტკიცებს, რომ მოკლულმა მას შეურაცხყოფა 22 მარტის დილასაც მიაყენა. Îmi dilit მე ოჯახის წევრებთან ერთად პანაშვიძე წასასვლელად ვემზადებოდი. Მანამდე სადარბაზოში სიგარეტის მოსაწევად გავედი. Ამ დროს რამაზ ბასილაძემ დამიძახა. „ვა, ძალად კაცი, ასე ადრიანად გარეთ რა გინდა?“ აღნიშნულზე ვუპასუხე: „შენთვის რა მნიშვნელობა აქვს მეთქი?“ ამის პასუხად ხმამაღლა დამიძახა: „გამოვალ და გაჩვენებო, რასაც მოხდა ჩვენ შორის კონფლიქტი.“ Ხმაურის და დაპირისპირების ხმა, რომლის შესახებაც დაკავებული გამოკითხვის ოქმში ლაპარაკობს კორპუსში არავის გაუგია. Ეს ხმა ვერც მოკლული რამაზ ბასილაძის დედამ გაიგო, რომელიც ამ დროს იმავე სართულზე სახლში იმყოფებოდა. Programaze. Da, să radăți, acevi. Cu an arga gigiat pe. Arga mi-a răpărit. Ara, rogame gora, ce-mi cuși dau tot. Გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში დაკავებული რამაზ ბასილაძესთან წლების განმავლობაში არსებული კონფლიქტის მოტივად ნარკოტიკებს ასახელებს. Ირწმუნება, რომ მოკლული კაცი ნარკორეალიზატორი იყო და მას წამლის გაკეთება საიძულებდა. Ეს იყო ეგრეთ წოდებული ბარიკა. Მუდმივად ცდილობდა ჩემთან შემოსულიყო ურთიერთობაში, მაგრამ მე მას ახლოს არ ვიკარებდი. Ერთხელ მკითხა: „ვიკეთებდი თუ არა ნარკოტიკს?“ რაზეც ვუთხარი, რომ არა. Ამის გამო ის ყოველთვის აგდებულად მესაუბრებოდა და შეურაცხმყოფელი საუბრით ცდილობდა ჩემს დათრგუნვას. Ამბობდა, რომ არ ვიყავი კაცი, რადგან ნარკოტიკს არ ვიკეთებდი. Რამდენჯერმე მითხრა ისიც, რომ უკნიდან მომიპარებოდა და გამიკეთებდა ნარკოტიკს. „მე ვერ ხვდებოდი თუ რა უნდა და ჩემთან.“ ჩვენი კონფლიქტი წლების განმავლობაში გრძელდებოდა. Რამდენჯერმე დედაც შემაგინა. „მე ვფიქრობდი, რომ მეცემა, მაგრამ არ ვცემე, რადგან შემეშინდა, რომ პოლიციაში მიჩიგლებდა და დამიჭერდა.“ ეს ვერსია მოკლულის ოჯახისთვის კატეგორიულად მიუღებელია. ბასილაძის დედა გვიდასტურებს, რომ მისი შვილი მეტადონის ჩანაცვლების პროგრამის ბენეფიციარი იყო, თუმცა ნარკოტიკების ვაჭრობასთან კავშირი არასდროს ჰქონია. ქალი ნარკოდილერობაში თავად ბრალდებულს ამხელს და ამტკიცებს, რომ ეს პოლიციამაც იცოდა, თუმცა ალიევს ხელშეუხებლობის გარანტია ჰქონდა. Realizator. Დაკავებულის წინააღმდეგ საქმეში აღიარებითი ჩვენებების გარდა სხვა მტკიცებულებებიც დევს. პოლიციამ უკვე ამოიღო დანაშაულის იარაღი თბილისის ზღვის ტერიტორიიდან, სადაც სადისტური მკვლელობის შემდეგ ემინ ალიევი წავიდა და დანაშაულის იარაღთან ერთად კვალის დაფარვის მიზნით სისხლიანი ტანსაცმელიც გადამალა. ბრალდებული ახლა განაჩენის მოლოდინშია. სახლი კი, სადაც ის ცხოვრობდა, მისმა ოჯახმა იმავე დღეს დატოვა. უკან დაბრუნების უფლებას იქ მათ არც მეზობლები და არც მოკლულის ოჯახის წევრები არ აძლევენ.